ჩვენ ვიცით თქვენი პარტიის პოზიციაც, გაცხადებული სურვილიც, რომ ასევე შემოიკრიბოთ პარტიები, შექმნათ ალტერნატიული ცენტრი. Უბრალოდ აი თქვენთანაც პრინციპში ის კითხვა მაქვს, რა სწავლობთ არჩევნებიდან არჩევნებამდე, წინა გამოცდილება, წინა გაერთიანებები თუნდაც, რას გასწავლეთ თქვენ, ან რა შეიცვლება თქვენს წინა საარჩევნო პოლიტიკაში ახლა? მოკლედ, წინა საარჩევნო მარათონამდე ჯერ დრო არის, მაგრამ ლელოს მთავარი პრინციპი რაც არის, პრინციპების ერთგულება. Და ჩვენ ყოველთვის ვართ იმ პრინციპების ერთგული და არასდროს არ ვიცვლით ამ შემთხვევაში შეხედულებებს, ანუ პრინციპულად და პრინციპებზე დამყარებულად ვსაუბრობ და ჩვენთვის არ არის, ჩვენთვის მიუღებელია პირდაპირ ვთქვათ, რომ ყველაფერი მოსულა, ყველაფერი არ მოსულა. ჩვენთვის ეს მიუღებელია, ჩვენ ვართ პრინციპების ერთგული. თქვენ დასვეთ კითხვა ახალი პოლიტიკური ცენტრის ფორმირებასთან დაკავშირებით. დიახ, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საბოლოოდ იქნას, როგორ ვთქვათ, აი გარღვეული, გარღვევა შეტანილი პოლიტიკაში და ეს არ იყოს ორპოლუსიანობა, რომელიც ერთი პოლუსი მეორეს კვებავს და სინამდვილეში და საბოლოოდ ჩვენ ხო ყველა კარგად ვხვდებით, რომ ამით ქართული უცნობა წლების განმავლობაში გამარჯვებული გამოდის. აქედან გამომდინარე, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ჩვენი მესამე არა ამ შემთხვევაში ახალი პოლიტიკური ცენტრის ფორმირებისათვის მთავარი არის რა? იდეური ერთობა, ღირებულებითი ერთობა უნდა გაგვაჩნდეს ყველა შემთხვევაში და ჩვენი მთავარი მიზანი ამ შემთხვევაში, ლელოს მთავარი მიზანი რაც არის, ეს არის, რომ ქართული ოცნება, ქართული ქვია, მაგრამ რუსულ საქმეს აკეთებს. ხოლო ლელოს მთავარი მიზანი არის, რომ ქართული საქმე აკეთოს და საქართველოსთვის აკეთოს ეს საქმე. ამას მარტო სიტყვებით ავლაპარაკო. ჩვენ გვექნება ძალიან სერიოზული, ჩვენ გვექნება ძალიან სერიოზული პროგრამა. ამ პროგრამას იქნება თავისი დასაბუთება. ამ დასაბუთებას მოყვება თითოეული ჩვენი პარტიის წევრის წარსული გამოცდილება და დამერწმუნეთ, რომ ჩვენ გვყავს ძალიან ბევრი პარტიის წევრი, ძალიან ბევრი სახე, რომლებსაც ამ შემთხვევაში თავისი კარიერა პოლიტიკით არ დაუწყიათ. და ძალიან ბევრი რამ აქვს ამ ქვეყნისთვის გაკეთებული და თავის პროფესიაში და თავის წარსულ პროფესიებში თავისი სიტყვა ნათქვამ. აქედან გამომდინარე, ჩვენი მთავარი მიზანი რა არის? პროფესიონალიზმი, ქვეყნის დასავლურ რელსებზე გადაყვანა, ერთხელ და სამუდამოდ მყარად დასავლურ რელსებზე გადაყვანა და ქვეყნის სიღარიბიდან ამოყვანა. იმიტომ რომ დღეს ძალიან დიდი უბედურება, როდესაც ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები რუსო გარბიან საქართველოდან და ჩვენი ტრიეს ოკუპანტის მოქალაქეები საქართველოში სახლდებიან. ამას ხელს უწყობს რუსული ოცნება, რომელიც დღეს ხელისუფლებაშია, ღია რუსული ძალა. მე მაქვს დაახლოებით 18-19 წლიანი საადვოკატო პრაქტიკა. არ მახსოვს ჩვენს ქვეყანაში სამართლიანი სასამართლო ყოფილიყოს. ეს არის ჩვენი ქვეყნის უდიდესი პრობლემა. ამის მიღწევისათვის, ამისთვის იბზვის ლელო, რომ იყოს სამართალი, იყოს სამართლიანობა, რომ საქართველოს მოქალაქეები ქვეყანაში დამაგრდნენ და არ ფიქრობდნენ ქვეყნიდან გაქცევაზე, ემიგრანტები, რომლებიც წასულები არიან, მათ შეუქმნათ საფუძველი და შესაძლებლობა, რომ ქვეყანაში დაბრუნდნენ. აი ეს არის ჩვენი მთავარი მიზანი. ვინც ამ იდეების, ვინც ამ მიზნების ირგვლივ გაერთიანდება და გავერთიანდები, სავსებით მინდა გითხრათ და დაგარწმუნოთ, რომ აქ არ იქნება ვიღაც მაღალა და ვიღაც დაბლა. ეს იქნება სრულიად პარიტეტულად, ყველა თანასწორ უფლებიანი, ყველა თანასწორი პიროვნება, რომლის მთავარი მიზანი იქნება და ამომავალი წერტილი იქნება ჩვენი ქვეყნის გამარჯვება, საქართველოს კეთილდღეობა და ქართული საქმის კეთილი. აი ეს მინდა გითხრათ. აი სამართლიანი სასამართლო, ადამიანის უფლებები, ემიგრანტების საკითხი, ეს ხომ ლელოსთვის ახლა არ წამოწეულა? არა, ახლა არ წამოწეულა და ეს სულ არის მთავარი. აი ნახეთ, ეს არჩევნები, არ ვიცი ყოველი არჩევნები ამ ქვეყანაში გადამწყვეტია, მაგრამ ეს არჩევნები არის ასევე გადამწყვეტი, ხომ? და განსაკუთრებული მობილიზება და მონდომება სჭირდება ოპოზიციასაც, გამოცდილების გათვალისწინებაც. აი მართლა გულწრფელად ამიტომ გკითხეთ, რა სწვლით? ანუ მხოლოდ გაერთიანებები, ერთი ერთობლების ირგვლივ გაერთიანება, როგორ მოინდომებთ უფრო მეტად? იმიტომ რომ უფრო მეტად მონდომება სჭირდება ყველა პარტიას. მაქსიმალურად მინდომებთ, მაქსიმალურად ვაკეთებთ. რა გაკლდათ ამ დრომდე და ახლა რა უნდა შეიმატოთ? მაქსიმალურად მინდომებთ, მაქსიმუმს ვაკეთებთ.
და კიდემეც გავაკეთებ, თქვენ კარგად და სწორად შენიშნეთ, რომ ეს არ ახალია თქვენი ამ შემთხვევაში ეს საკითხები რაზეც ვჯელობთ, დიახ, ჩვენ საარჩევნო და არ გვახსენდება რუსო ეს საკითხები, არჩევნებამდეც, არჩევნების შემდგომაც სულ იმ პრობლემატურ საკითხებზე ვსაუბრობთ, რაც ქვეყანა კატასტროფის ზღვრამდე მიიყვანა და კატასტროფის წინ დააყენა. ხოლო რაც შეეხება როგორ უნდა გავემარჯვოთ, მე გითხარით, რომ ორპოლუსიანობა, რომელიც ანგრევს ჩვენ ქვეყანას პირდაპირ გეუბნებით და ორპოლუსიანობა, რომელიც პირდაპირ ივანიშვილი წისქვილზე ასხამს წყალს, ეს უნდა დავასრულოთ და ამისთვის იბრძვის და ამისთვის ფიქრობს ლელო. და ამისთვის ფიქრობს, რომ შემოიკრიბოს თანამოაზრეები და ერთად ვიყოთ და ერთად ამ შემთხვევაში დავამარცხოთ იმ წერი, რასაც ქვია რუსული ოცნება. აქ არ არის მხოლოდ საუბარი პოლიტიკური პარტიების ამ შემთხვევაში გარკვეულ იდეურ ერთობაზე. აქ არის საუბარი იმ პირებრის ერთობაზე, ინდივიდების, რომლებსაც ჩვენი ქვეყნის ძალიან ბევრი კარგი საქმე გაუკეთებია და ძალიან ბევრი კარგი საქმის გაკეთება შეუძლია. აი, არიან ქვეყნის ფარგლებს გარეთ ადამიანები, არიან ქვეყნის შიგნითაც, რომელსაც უბრალოდ დაკარგული აქვთ ინტერესი, დაკარგული აქვთ რწმენა, მომავლის რწმენა აქვთ დაკარგული. მომავლის იმედი დაუკარგვა ქართულმა ოცნებამ. დღევანდელი დღითაც ხოლოს, აი მხოლოდ დღევანდელი დღით. დაეუბნება თქვენ მომავლის რწმენა რა გაქვთ და ვისაც უნდა რომ ამ ქვეყნის მომავლის სამის განვითარებაში შეიტანოს წვლილი, ჩვენ აი ამ ერთობის ამ შემთხვევაში ფორმირებაზე ვფიქრობ. ეს იქნება ახალი პოლიტიკური ცენტრი. და აქედან გამომდინარე, მე არ ვლაპარაკობ, რომ აი მარტივად გამოვა ყველაფერი და მარტივად წავა ქართული ოცნება. მაგრამ ეს გამოსვლადია. ამაში ღმად ვარ დაწუ ამაში ბუნებრივია ძალიან დიდი პასუხისმგებლობა გვეკისრება პოლიტიკოსებს და ჩვენი პარტიის სახელით მინდა თქვა, რომ ამაში ძალიან დიდ პასუხისმგებლობას გვიცნობს ლელო. და აქედან გამომდინარე, როგორც პოლიტიკოსებს, ასევე საქართველოს მოქალაქეებს ყველამ ერთად უნდა ავიღოთ პასუხისმგებლობა იმაზე, რომ მოქალაქეებმა არჩევნებზე მისვლით, ხოლო პარტიებმა იმით, რომ ჩვენი ამ შემთხვევაში პროგრამა წარუდგინოთ, ჩვენი ხედვა გამოსავლის ძიებისა, ჩვენ გვაქვს მარშალის გეგმა, რომელიც საკმაოდ ბევრი საექსპერტო წრის მიერ არის მოწონებული, ჩვენ ამის უფრო მეტად მიტანას შევეცდები და უფრო გავაგებიო ჩვენს მოქალაქეებს, თუ რამე დავაკელით ამასთან დაკავშირებით, სანდათ არ არის ხოლოს აქ, სანდათ არ არის საუბარი ლოზუნგებით, რაც სხვა ზოგიერთი პარტიის შემთხვევაში, რუსო, ჩვენ ვინახავს, რომ ხელ სიტყვებს იტყვიან ლოზუნგებს და არაფერი ჩაშლა არ აქვს. თითოეულ წინადადებას, თითოეულ ამ შემთხვევაში პუნქტს აქ დასაბუთება რა, როგორ, რანაირად, ჩვენ ამას სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებთ და ძალიან დიდი პასუხისმგებლობით ვუდგებით. აქედან გამომდინარე, მეტი მუშაობა გჭირდება ხალხთან და ჩვენ ამისთვის მზადა ვართ. მუშაობთ და უფრო მეც ვიმუშაობთ.